2009 წლის აპრილში თბილისში ოპოზიცია პრეზიდენტ სააკაშვილის გადადგომის მოთხოვნით საპროტესტო აქციები წამოიწო. Რამდენიმე თვის განმავლობაში საკნები ჩაიკეტა პარლამენტისა და საზოგადოებრივი მაუწყებლის წინ მდებარე გამზირები. 5 მაისს საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტ ნიკ ავალიანსა და სამ მომიტინგეს, მელორ ვაჩნაძეს, გიორგი ონიანსა და რევაზ რევაზიშვილს შორის ფიზიკური დაპირისპირება მოხდა. მეორე დღეს 6 მაისს პოლიციამ ავალიანის ცემის გამო სამივე ახალგაზრდა დააკავა. დაკავებიდან რამდენიმე საათში გავრცელდა ინფორმაცია, რომ სამართალდამცავები დაკავებულებს ფიზიკურ და მორალურ შეურაცხყოფას აყენებდნენ. მომიტინგეებმა დაკავებულების დასაცავად წასვლა გადაწყვიტეს. ამიტომ ჩვენ მივდივართ იქ, სადაც ეს ბიჭები არიან და რაც უფრო ბევრნი მიქნებით, მით უფრო მაგრად დავიხსნით მან. ეს იცოდეთ რა, ყველა. ადგილი არის, ჩვენ მივდივართ დიღომში. სამართველოსთან, ქალაქის მთავარ სამართველოსთან მივდივართ ჩვენ და შემოგვიერთდით. პარლამენტის შენობიდან დაძრული მომიტინგეები თბილისის პოლიციის მთავარ შენობასთან საღამოს 6 საათისთვის მივიდნენ. ერთ-ერთმა ლიდერმა, გიორგი გაჩიჩილაძემ, დაკავებული ახალგაზრდების გათავისუფლება მოითხოვა. ბავშვები გამოუშვით, სანამ დროა და სანამ არ დაშევავს უნდა ძალი. ზეპირი მიმართვის შემდეგ გაჩიჩილაძე ეზოს ღობეზე გადავიდა და პოლიციის შენობაში წერილობითი მიმართვის შეტანა სცადა. მის საქციელს დიდი არეულობა მოჰყვა. შეკრებილი ადამიანების ერთი ნაწილი გისოსებს მიაწყდა, ზოგმა გადაძრომაც დააპირა, თუმცა რამდენიმე წუთში მდგომარეობა თავად მომიტინგეებმა დაარეგულირეს. ხალხს ვიჭერდით ჯერ წინამხრიდან, რომ მაინც არ მიწოლობდნენ ღობეს. ნაერ სანამ უცნობ იმას კითხულობდა, მიმართვა ჩაიკითხა და რო გადავიდა, მაშინ უკვე აი ეს უცნობი და ეს რო გამოჩნდა, უკვე მასკიანებიც გამოვიდნენ თვითონ სამართველოს იმიდან, კიბეებიდან გამოვიდნენ და დადგნენ ამათ უკან. აი ფაქტურად ეს წინარიგი პოლიციელების ვინციდან ნელ-ნელა გაიწია რა. ახლა აქ ისეთი რო რაღაცა კი იყო, რაღაც სიტყვიერი არის შეხლა შემოხლა რაღაც, მაგრამ მაინც უმეტესობა ხომ ახლა ვინც იქ იყო, იზახტა რომ აი გიორგობა ხალხმოდა. მაინც ნუ ამ დღეს ცეთ პატივიდან დაწყნარდით და კადრებში ჩანს, რომ ეს ხან ესე გვეჭირა წინ, ვინც ვიდექით ეს დროშიანები, რომ იქ არის ჩხუკუნა თინაში ღობეში ეს დროშები და ესე იგი თქვენ აზავებდით, აშველებდით? აშველებდით. დათო ჩანტლაძემ, რომელიც მომიტინგეების ღობიდან დაშორებას ცდილობდა, საბოლოოდ პოლიციის სამართველთან ნასროლი პლასტიკური ტყვიის გამო მარჯვენა თვალი დაკარგა. დღეს იგი თვალის პროტესტს ატარებს. პლასტმასის ფარებითა და რეზინის ჯოხებით შეერაღებულმა სპეცდანაყოფმა რეზინისა და პლასტიკური ტყვეების სროლა მომიტინგეთა მიმართულებით ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე დაიწყო. დავინახე ვიღაცას თავი გადაეხსნა რა, ეს გაუწიდა თავი რა, ჩემ წინ რო შემოუტრიალდი და ის იქიდან ჩემი გამოტრიალება, ნუ ხომ მივხვდი რომ რაღაცა ის ხო ის აქეთკენ იდექით უკვე ხო? ანუ ჯერ აქეთ ვიდექი, მაგრამ რო გავიხედე უკან და ესო დავინახე რა, რომ თავი ნუ ფაქტურად აი ეს რაღაცნაირად გადაეხსნასავით და გაუწიტდა რა. და ინსტინქტურად რომ ნუ რაღაცა ისროლეს ხო? მე ახლა ტყვია ჯერ ვერ მივხვდი რომ მე მეგონა რაღაცა ბლაგვისაგანია და მე აი ჩემი შემოტრიალება და ეგრევე მომხდა რა. და შეიძლება კონტაქტ აუ რაღაცა აი შოკის მაგვარი რა, მწვალზე რო გასკდა ტყვია, იმის მერია თვალი გაგლეჭილი 4 ადგილას რა. თავში დამიზნებით ისროდნენ აბსოლუტურად, ვისაც მოხვედრილი აქვს ხო, აი მე ვინც ნახე იქ ჩემი ახლობლები, მეგობრები, ვინც მოვიდა ტანზეც რო აქ მოხვედრილი, აი კისრის არენში, იმიტომ რომ თავში ააცილეს რაღაცა მომენტში და თავში დამიზნებით ისროდნენ და ხომ მან რომელ გამთხილებაზე ალაპარაკა. იმ ღამით ძალოვანების მიერ ნასრულმა პლასტიკურმა ტყვიამ ცალთვალში მხედველობა კიდევ ერთ მოქალაქეს, ირაკლი ხომასურიძესაც დააკარგვინა. იგი პოლიციის სამართველოსთან მომიტინგეებზე უფრო ადრე მივიდა და გისოსებს მიღმა მდგარ პოლიციელებთან საუბარიც კი გააბა. ხომასურიძის ვარაუდით იგი პოლიციელებმა საუბრის დროს დაიმახსოვრეს და შემდეგ, როდესაც სიტუაცია დაიძაბა, დამიზნებით ესროლეს. მატყვია ნამდვილად ამომხვედრი. ახლა იმას არ ვიძახი, რომ ჩემი რაღაცა უნდა და რაღაცა ჩემი პირადად აი ირაკლი ხომასურიძის გამწარება უნდოდათ, მაგრამ იქ დამინახეს ამ შემთხვევაში, ამას საუბრობდი და ესე იყო. ნუ დამიმიზნა იმ კაცმა რა. ირაკლი ხომასურიძე ისევე როგორც დათო ჩანტლაძე გისოსებთან ახლოს იდგა და აღელვებულ ადამიანებს ღობესთან არუშებდა.
მას ვერ წარმოედგინა, რომ პოლიციელები მომიტინგეებს რეზინის ან პლასტიკურ ტყვიას დაუშენდნენ. ყველანი ერთმანეთს ვაჩერებდით. დაახლოებით აი მღობიდან 2 მეტრა, 2 მეტრა ნახევარი, მეტი არ იქნებოდა. და ამ დროს მოხდა ეს ტყვია. თქვენ მიხვდით, რომ ტყვია იყო თავიდან არ მეგონა, რომ ტყვია მომხდა რაღაცა, იმიტომ იმისთან დარტყმა იყო. აი მეგონა დიდი რაღაცა, ან აგური მომხდა, ან ბლოკი, ან რაღაცა რა, ისეთი შეგრძნება მქონდა. ტკივილისგან არ ვიცი რა. მაგას აი ნამდვილი ტყვია მომხვედროდა და იმ წუთში დავესვენებინე, შეიძლება მაგას ფიქრობდი, იმისთან ტკივილი ქონდა. რამდენჯერაც თვალს დავაპაჭუნებდი. იმდენად, იმდენი ეს ტკივილი კიდე უფრო მიმძაფრდებოდა და უფრო იმაშებოდა. ორივე დაშავებული მეგობრებმა საავადმყოფოებში გადაიყვანეს. ირაკლი ხომასურიძის რესპუბლიკურ საავადმყოფოში თვალის ოპერაცია გაუკეთეს. მისთვის თვალი არ ამოუკვეთავთ, მაგრამ დაზიანებულ თვალში მხედველობა სრულიად დაკარგა. რამდენიმე დღეში იგი ჯანდაცვის სამინისტრომ საკუთარი ხარჯებით ვენაში გაამგზავრა და ქართველი ექიმის ნანობაშვილის კლინიკაში გამოკვლევა ჩაუტარა. ქართველის კლინიკაში ყველაფერი კარგად მიმიღეს და იქ უკვე იმათ ვენის კლინიკაში უკვე ჩაწერილი ვიყავი რა, სადაც მითხრა რომ ეხლა ამასო ჯერ ვერაფერს ვერ გეტყვიო, რა იქნებაო მომავალშიო, იმიტომ სისხლი არისო ჩაქსეულიო, სუსისხლით არისო სავსეო. ეხლა ამას უნდა დრო, შეიძლება ამოსაღები გაგიხდესო სულო, შეიძლება მერე რაღაცა სილიკონითო ნემსით შევიყვანოთო, გაიბეროსო რაღაცა, ან მერე პროტეზიო ან რაღაცა და ეხლა ვერაფერს ვერ გეტყვიო. და იქ უკვე ამ 4 კვირაში უნდა წავეყვანეთ ის. არავის არ მოუკითხია. მე ეხლა აღარ შემიტველოდებოდი იმათ. ეს ერთი თვე რო გავიდა არამედ კი ალბათ დამიძახებენ და არავით არ ძარი, არც არაფერი არ მოუკითხიათ. ამე ხვეტნას არ დაუწყებ, მაგათ რა ვიცი. ჩვენ წერილობით მიმართეთ ჯანდაცვის სამინისტროს და ვთხოვეთ აეხსნათ, თუ რა დაჭდა ხომასურიძის ვენაში გამგზავრება. როგორ მიიღეს გადაწყვეტილება მისი საზღვარგარეთ წაყვანის თაობაზე და რატომ აღარ დაინტერესდნენ შემდგომში მისი ჯანმრთელობის მდგომარეობით, მაგრამ სამინისტრომ აღნიშნულ შეკითხვაზე პასუხის გაცემაზე უარი გვითხრა და მოტივად პაციენტის უფლებები დაგვისახელა. ხომასურიძისგან განსხვავებით დავით ჩანტლაძის ჯანმრთელობით სახელმწიფო თავიდანვე არ დაინტერესებულა. ჩანტლაძეს თვალის კლინიკაში გაკეთებული ოპერაციის შედეგად მარჯვენა თვალი მთლიანად ამოკვეთეს. მისი ოპერაციის, მედიკამენტებისა და რეაბილიტაციის ხარჯები შეპესე ნიუ ჰოსპიტალმა საკუთარ თავზე აიღო. ამასთან ერთად ჩანტლაძეს მატერიალურად ოპოზიციის ზოგიერთი ლიდერი დაეხმარა. დაწყებული დამლაგებლიდან ექთნით და იმით ყველა აბსოლუტურად ისეთი ყურადღებით და იმით, რომ ну წამალზეც ელემენტარული ძვირიანი იყო თუ იაფიანი იყო, არ ქონდა მნიშვნელობა, არაფერს არ მახდებინებდნენ. ჩანტლაძის მკურნალ ექიმს მიხეილ ომიაძეს ამ საკითხზე კომენტარის გაკეთება არ სურს. 2010 წლის მაისში ტელეკომპანია მაესტროსთვის მიცემულ კომენტარში კი მან განაცხადა. აღნიშნებოდა ტრამული ვისერაცია, სამედიცინოზე ენაზეო თქვათ, ანუ თვალის შიგთავსი ძალიან იყო დაღრული, ნუ ფაქტობრივად თვალი აღარ არსებობდა. გაკეთდა ოპერაცია. თვალის ძლიანობის აღდგენა შეუძლებელი იყო და ედო რამოდენიმე ნაკერი. ეს ავტოხავად პაციენტს ახლა მთელი ცხოვრება მოუწევს პროტეზის დარება. სახელმწიფოს ჩანტლაძის თვალის პროტეზის ფულიც კი არ გადაუხდია, თუმცა კონსერვატიულმა პარტიამ ჯანდაცვის სამინისტროს ჩანტლაძის თვალის პროტეზის დაფინანსება წერილობით სთხოვა. ეს თხოვნა არ დაკმაყოფილდა. დათო ჩანტლაძეს ექიმმა დიმიტრი თადუმაძემ თვალის პროტეზი უფასო დაუმზადა. მას ყოველ 4 წელიწადში თვალის ახალი პროტეზი დასჭირდება, პროტეზი კი 1000 ლარამდე ღირს. თვითონაც მითხრა, რომ ნახა, რომ მე შევწუხდი, რომ ფული რა ჩაირიცხა, რათო ნერვიულობო, მე ნუ ჩუქნი შენ მაგინოს. მაგრამ ახლა ამდენჯერ უნდა მაჩუქოს ხომ? მაესტროს კადრებში უკვე გახსნილ მდგომარეობაში ჩანს ის ტყვია, რომელიც დავით ჩანტლაძის თვალის ბუდიდან ამოუღეს. გასკვდომამდე კი ტყვია ასე გამოიყურებოდა. იგი ჟურნალისტებს მსახიობმა ნინელი ჭანკვეტაძემ 7 მაისს უჩვენა.
მოგვიანებით ხელისუფლებამ ჟურნალ ლიბერალთან საუბრისას აღიარა, რომ მომიტინგების წინააღმდეგ რეზინისა და პლასტიკური ტყვეები გამოიყენა. თავიდან კი ამ ფაქტს ძალოვანები უარყოფდნენ. რა ჟურნალისტებთან საუბრისას შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსმა შოთა უტიაშვილმა ასე ახსნა: ჩვენი ოფიციალური პოზიცია იყო არ გვეთქვა ამის შესახებ, რადგან არ დაგვეძაბა ვითარება. ჟურნალ ლიბერალისტვის მიცემულ კომენტარში შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა დაასუსტა, რომ მომიტინგეების წინააღმდეგ ჩინური წარმოების რეზინის ტყვიები და ბელგიური წარმოების პლასტიკური ჭურვები FN-303 იქნა გამოყენებული. ქართული წყაროები ამ იარაღს არალეტალურად, ანუ არამომაკვდინებლად მოიხსენიებენ. ინგლისურ ინტერნეტ რესურსების მიხედვით კი იგი ნაკლებ ლეტალურ, ანუ ნაკლებად მომაკვდინებელ იარაღად მიიჩნევა. პლასტიკური გარეკანის შიგნით არატოქსიკური ბისმუტის საპანტია მოთავსებული. სავარაუდოდ სწორედ ეს საპანტია გონდათ მომიტინგეებს ქვიშა. თავიდანაი რაღაცა, აი როგორი შტაბიჭრება ნამისა იცით, რომ რაღაცა ხელით რო ქვიშანარევ რაღაცას ისრუნე რა. აი საპანტივით რაღაცა რო აი ხელით ახლა წარეთაც არ ხდებოდა სახელზე და იმიტომ რა ახლა. ამიტომ არ შეკშინებიათ ხო? არა, არანაირი შიში ახლა მე მაგას ვინ იფიქრებდა რომ თავებში დაგვიწყებდნენ ტყვეების სრულას რა. ჩვენს მიერ მოძიებულ ინსტრუქციებში წერია, რომ აღნიშნული პლასტიკური ტყვიის დამიზნება დაუშვებელია სახის არეში, რომ იგი განსაკუთრებით საშიშია მხედველობისთვის, რადგან იდეალურად ჯდება თვალის ბუდეში. 6 მაისის კადრებში კი ჩანს, რომ მომიტინგეებს ტყვიები უმეტესად სწორედ თავის არეში, შუბლში, კეფაში და სახის მიდამოებში ჰქონდათ დამიზნებული. სამხედრო ექსპერტის ირაკლის სესიაშვილის თქმით, თავში დამიზნებით მომიტინგეების სიცოცხლის საფრთხე შეექმნა. ტყვიის სიჩქარე არის 330 კილომეტრი საათში, დაახლოებით 90 მეტრი წამში, რაც საკმაოდ სერიოზული სისწრაფე არის. მას შეუძლია 100-150 მეტრის მანძილზე მიაღწიოს მიზანს. ესეც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია და რაც თავარია, მას აქვს სერიოზული დარტყმის მიყენების საშუალება. და აქვე მითითებულია, რომ მას შეუძლია თქვათ, თუ მუცლის არეში მოხდება, ან თავის არეში შეუძლია სხეულის შიდა ორგანოების მძიმე დაზიანების გამოწვევა და განსაკუთრებულად საშია თვალისთვის. ჟურნალ ლიბერალში გამოქვეყნებულ მასალაში წერია, რომ ქართულ სპეცრაზმს ამ იარაღის გამოყენების ინსტრუქცია ბელგიელმა სპეციალისტმა ჩაუტარა. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელთა განმარტებით, მათ არ იცოდნენ, რომ აღნიშნული იარაღის დამიზნება თავის მიდამოებში არ შეიძლება. მათი თქმით, არ ყოფილა სპეციალური ბრძანება, რომელიც მომიტინგეთათვის სახეში დამიზნებას აკრძალავდა. ლიბერალი ჟურნალისტთან საუბრისას შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ შალვა ჯანაშულმა ტყვიების თავში მოხვედრის ფაქტი ასე ახსნა: ბნელოდა და სპეცრაზმის წევრები ადამიანების ტანის მხოლოდ ზედა ნაწილს ხედავდნენ. ამ იარაღის ასე ვთქვათ, ყოველგვარი ინსტრუქციისა და შესაბამის წესების დაცვის გარეშე გამოყენება არის ისეთივე საშიში, როგორიც ჩვეულებრივი ცეცხლსასროლი იარაღი. ბელგიური FN-303, რომ სიცოცხლისთვის საშიშია, 2004 წლის 20 ოქტომბერს ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქ ბოსტონში მომხდარმა ინციდენტმაც დაადასტურა. ამ დღეს საფეხბურთო გუნდის გულშემატკივართა დასაშლელად პოლიციამ სწორედ ეს იარაღი გამოიყენა. პლასტიკური ტყვია 21 წლის სტუდენტ გოგონას, ვიქტორია სნელგროვს თვალში მოხვდა. 12 საათის შემდეგ იგი გარდაიცვალა. გვამის გაკვეთა მაჩვენა, რომ ტყვია მას თვალის უკანა ძვალი შეუმტრია. ცხრა ნაწილად დაიშალა და მარჯვენა ტვენი დააზიანა. სნელგროვის საქმე დეტალურად იქნა გამოძიებული. ბოსტონის პოლიციის კომისარმა კეტლინ ოტულმა შიდა გამოძიების შედეგად გამოავლინა, რომ ტყვია პატრულმა როშეკოლტ მილენმა ისროლა. მილენი სამსახურიდან გაათავისუფლეს, ხოლო სასამართლოს გადაწყვეტილებით ბოსტონის პოლიციამ დაღუპულის ოჯახს $5 მილიონი გადაუხადა. ამ ინციდენტის შედეგად ბოსტონის პოლიციამ ბელგიური FN-303 ხმარებიდან ამოიღო და მისი მარაგი გაანადგურა. მის ინსტრუქციებში უშუალოდ არის აღნიშნული, რომ მისი გამოყენება არ შეიძლება 10 მეტრის მანძილზე, მეტიც ხაზგასმულია, რომ ეს შეიძლება იყოს სიკვდილის მომტანი და 50-50 მეტრის მანძილზე მისი გამოყენება დასაშვებია მხოლოდ წელზე ქვემოთ სროლით. კიდევ ერთი გარემოება, რამაც 6 მაისის მომიტინგეების ჯანმრთელობას საფრთხე შეუქმნა, ის არის, რომ ტყვეები ძალიან ახლო მანძილიდან იყო ნასროლი. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის განმარტებით, სპეცრაზმის წევრები დროებითი იზოლატორის კიბეებიდან ისროდნენ. 6 მაისს დაზარალებულები კი ირწმუნებიან, რომ მათ ტყვია სპეცრაზმის მეორე-მესამე რიგებიდან, დაახლოებით 3-4 მეტრის მანძილიდან ესროლეს. აი ესე ვიდე კი ხელებ გაშლილი, არაფერი საფრთხე არ ემუქრებოდათ რა. გადავზომოთ 1, 2 და 3 ნაბიჯი რა. წინ ვიდე კი ესე მეჭირა ხალხი, ხო? და ამ ფარების ის დავინახე, რომ აი ფარები გაიწია და ფარიდან მესროლეს მაქსიმუმ 5 მეტრი.
რა მანძილიდან მოხდა პლასტიკური ტყუების სროლა? რატომ არ იქნენ მომიტინგეები გაფრთხილებული, რომ პოლიცია ნაკლებად სასიკვდილო იარაღის გამოყენებას მოითხოვდა? რატომ არ იცოდნენ სპეცდანაყოფის წევრებმა, რომ იარაღის დამიზნება წელზემო და მით უმეტეს თავის არეში არ შეიძლებოდა? ამ შეკითხვებზე პასუხი გამოძიებას უნდა გაეცა, თუმცა დღემდე გაურკვეველია გამოძიება მიმდინარეობს თუ არა. დათო ჩატლაძის ადვოკატის მიტროფანეს ტურუას ქმით მათ პროკურატურას სამჯერ მიმართა და მისი დაცვის ქვეშ მყოფის დაზარალებულად აღიარება მოითხოვა. მიმართეთ პროკურატურას საჩივრებით საქმის აღზრდისა და დამნაშავეების დაჯის შესახებ, ჩემი მარცხენავლების დაზარალებულად ცნობის შესახებ და ეს არ იქნა დაკმაყოფილებელი. იქიდან რა პასუხი მოგივიდა? არავითარი. საერთოდ პასუხი არ მოსულიებია? არა. რამდენჯერ მიმართეთ ეს? სამჯერ მიმართეთ. 6 მაისის ინციდენტის შემდგომ საქართველოს სახალხო დამცველმა შემდეგი რეკომენდაცია გასცა: საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მთავარმა პროკურატურამ და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ უზრუნველყოს აღნიშნული სისხლის სამართლის საქმის სწრაფი და გამჭვირვალე გამოძიება. უფრო ადრე, 6 მაისამდე განხორციელებული ყველა თავდასხმის გამოძიება მოითხოვა ავტორიტეტულმა ორგანიზაციამ Human Rights Watch-მა. 2009 წლის 7 მაისს ორგანიზაციამ შინაგან საქმეთა მინისტრის მერაბიშულს და იუსტიციის მინისტრ ადეიშულს სპეციალური წერილით მიმართა და სთხოვა მშვიდობიან მომიტინგეებზე თავდასხმის ფაქტების თანმიმდევრული გამოძიება. ასეთი გამოძიება დაზარალებულების უშუალო მონაწილეობით, საჯაროდ და გამჭვირვალედ უნდა წარიმართოს და თავდასხმის ორგანიზატორები და მონაწილეები უნდა დაისაჯონო, წერია ორგანიზაციის მიმართვაში. 11 მაისს ოპოზიციის ლიდერებთან შეხვედრის შემდეგ პრეზიდენტმა სააკაშვილმა შეთავაზება გააკეთა, რომ საპროტესტო აქციების დროს მომხდარ ყველა სამართალდარღვევის შემდგომძიებაზე მორატორიუმი გამოცხადებულიყო. დაპირისპირების განმუხტვის მიზნით მე შევთავაზე რადიკალურ ჯგუფებს მორატორიუმი საპროტესტო აქციების მიმდინარეობის დროს გადამეტებული პოლიტიკური ემოციების ნიადაგზე მომხდარი ყველა სამართალდარღვევის შემდგომძიებასა და სამართლებრივ დებლაზე. პრეზიდენტს საერთოდ ამ საქმეში ჩარევის უფლება არ აქვს. ის ამბავი, რომ მოხდა თუ არა დანაშაული, ვინც არ უნდა ეს ჩაედინოს, ჩაედინოს ეს პოლიციამ თუ კერძო კაცმა, ამის საკითხს პრეზიდენტთან არაფერი კავშირი არ აქვს. იურიდიულ მეცნიერებათა დოქტორი ოთარ გამყრელიძე, რომელიც 1993-99 წლებში საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის პროექტის შემუშავებელი კომისიის თანათავმჯდომარე იყო, მიიჩნევს, რომ 6 მაისის ინციდენტთან დაკავშირებით გამოძიება უკვე დასრულებული უნდა იყოს. ჩვენ წერილობით მიმართეთ პროკურატურას და დავინტერესდით, თუ როდის აღიძრა სისხლის სამართლის საქმე 6 მაისის ინციდენტთან დაკავშირებით და რა ეტაპზე იმყოფება ამჟამად ეს საქმე. პროკურატურიდან მიღებული წერილის მიხედვით საქმე აღიძრა, მაგრამ პროფესიული საიდუმლოების მოტივით რაიმე კონკრეტული ინფორმაციის მოწოდებაზე უარი გითხრეს. კიდევ ერთი წერილი, რომელიც სახალხო დამცველის ოფისიდან მოგვაწოდეს, ადასტურებს, რომ 6 მაისის ინციდენტის გამო წინასწარი გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო, თუმცა ამ გამოძიების მსვლელობისა და შედეგების შესახებ ინფორმაცია ვერ მოვიპოვეთ. დღემდე ეს უკვე ალბათ სასამართლოსაც უნდა ყოფილიყო გადაცემული და შეიძლება განაჩენიც გამოტანილიყო. ეს არის ხეული ზიმე და ზენება, უნდა დაჟილიყო ეს ამბები. ესე იგი, დამნაშავე ვინც ეს გააკეთა და უნდა იყოს გამოძიება დასრულებული დღემდე. სისხლის სამართლის საქმის აღძრა მათთვის მიყენებული სხეულის დაზიანების გამო 6 მაისს დაზარალებულმა კიდევ 14 ადამიანმა მოითხოვა. მათ საჩივრით მიმართეს თბილისის პროკურატურას. პროკურატურიდან მოწერილი ინფორმაციის თანახმად ეს საჩივარი თან ერთვის სისხლის სამართლის საქმეს და საქმეზე ამჟამად მიმდინარეობს გამოძიება. ჩვენ მომჩივანთა უმრავლესობას ტელეფონით დავუკავშირდით, როგორც აღმოჩნდა, ისინი ისევე როგორც ჩანტლაძე და ხომასურიძე გამოძიებას არ დაუკითხავს. იყვნენ ან პროკურატურიდან ან საგამოძიებო ორგანოებიდან? არა, არავინ ყოფილა საერთოდ. არც არავის დაუბარები ხარ? არა. არა, არავინ დაინტერესებულა. და არც არავის დაუკითხი ხართ? არა. მაშინ ჩავდექით ქალები, ესე ავწიეთ ხელები და ხელაწეულები ვიდექით, რომ ეს სროლა შეჩერებული. ხო და მაშინ მომაწყეს თითებში. აჰა. და ისეთი ძლიერი ტკივილი იყო, რომ აი გადავარდი. ვინმე დაინტერესდა და არავინ, არავინ, აბსოლუტურად არავინ არ მოსულა. მე კი არა მათ არ მიაკითხეს, თვალები დაეთხარა ხალხს და ვინმე თუ დაინტერესდა, ვინმე თუ დაუკითხი ხართ ან და აბსოლუტურად არავინ. არც პროკურატურაში, არც აბსოლუტურად არავინ.
აჰ და თქვენ რა ტიპის დაზიანება მიიღეთ? მე ხული ხურზე დაადამოდა რვა ნაკერი. აჰა. ანუ რომ მოხდა რეზისტენცია რვა ნაკერი დამოკიდა. ვინმე თუ გაკითხათ ამ რანდაცვიდან აღშენებენ საქმეთა სამი ამ პროკურატურიდან ვინმე დაგკითხათ რა? არანაირი, არა, ვინ მარტო იყო მოსული სახალხო დამცველის წარმომადგენელი და იყო და იქ სხვა დანიშნულების რაც მოგკითხია და არც არავინ არ მოსულა, არც არავის არ უკითხი არაფერი ამათ სტრუქტურებიდან. როგორ შეიძლება გამოძიება მიმდინარეობდეს ისე, რომ დაზარალებული არ იყოს დაკითხული. ეს წარმოუდგენელი რაღაცა არის. ამიტომ ეს მიგვანიშნებს იმაზე, რომ გამოძიება არ მიმდინარეობს და არც დაწყებულა. თორა ერთხელ მაინც დაუძახებდნენ, ერთხელ მაინც მივიდოდა გამომძიებელი ან დაუძახებდა ან მივიდოდა და ეცოდინებოდა თვითონ დაზარალებულს, რომ რაღაცა ხდება მის მიმართ, ესე იგი, რომ ესე იგი უყურადღებოდ არ მიატოვა ის სახელმწიფო. ჩვენ იუსტიციის სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს წერილობით 2010 წლის 19 თებერვალს მივმართეთ და აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მთავარი პროკურატურის წარმომადგენლის კომენტარი ვითხოვეთ. ჩვენი წერილი უპასუხოდ დარჩა. სატელეფონო საუბრისას საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ხათუნა იოსავა დაგვპირდა, რომ დაგვიკავშირდებოდა. სულ სამი შეკითხვა მაქვს, მეტი არ მაქვს. კარგით, შემოგეხმიანებით. თუმცა პროკურატურიდან არავინ დაგკავშირებია. კიდევ ერთი არსებითი გარემოება, რაც 6 მაისის ინციდენტს დანაშაულის იერსაძლებს, ის ფაქტია, რომ მაშინ მოქმედი პოლიციის შესახებ კანონი სპეცრაზმელებს რეზინისა და პლასტიკური ტყვეების გამოყენების უფლებას არაძლევდა. ეს უფლება საქართველოს პარლამენტმა პოლიციას 2 თვის შემდეგ, ანუ 2010 წლის 17 ივლისს დაუკანონა. და მე-12 მუხში იმ სპეციალური საშუალებების ნუსხა, რომლის გამოყენების უფლება ძალოვანებს აქვთ ციტაკის გაზით, აკუსტიკური საშუალებებითა და არალეტალური იარაღით, მათ შორის პლასტიკური ჭურვით შეივსო. ცვლილება, რომელიც პარლამენტმა განახორციელა პოლიციის შესახებ კანონში, ვერ გავრცელდება 6 მაისის მოვლენებზე, როდესაც ასე ვთქვათ, პარლამენტმა დასაშვებად ცნო არალეტალური იარაღის გამოყენება. 6 მაისს ასეთი რამ არ იყო დასაშვები, განსაკუთრებით მშვიდობიანი მომიტინგებისა და მშვიდობიანი შეუიარაღებელი ადამიანების წინააღმდეგ. თუმცა, რაც არ უნდა ცვლილება მომავალშიც განხორციელდეს, 6 მაისზე ეს გავლენას, 6 მაისის დანაშაულზე ეს გავლენას ვერ მოახდენს. თუმცა, ტენდენცია, რა თქმა უნდა, არის ძალიან არასასიამოვნო და ძალიან აშკარას ხდის პოლიტიკური წრეების და ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკური ძალის განზრახვას, როგორმე დააკანონოს ყველა ის უკანონობა და ფუნდამენტურ უფლებათა დარღვევა, რასაც ადგილი ჰქონდა. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ეკატერინე ზღულაძე ინციდენტიდან რამდენიმე საათის შემდეგ ამტკიცებდა, რომ 6 მაისს ადგილი ჰქონდა პოლიციაზე თავდასხმას. ამდენად პოლიციის მიერ გამოყენებული ძალა მართლზომიერი იყო. პოლიციაზე თავდასხმა, რაც არის ძალიან მძიმე დანაშაული არ მარტო საქართველოში, არამედ ნების მიერ სხვა ქვეყანაში, მსოფლიოში. აქვე საგულისხმოა, რომ ამ კონკრეტულ პოლიციის სამართველოს ტერიტორიაზე იმყოფება დროებითი მოთავსების იზოლატორი, სადაც განთავსებულია სხვადასხვა კატეგორიის დანაშაულში ეჭვმიტანილი ადამიანები, მაგრამ მათ შორის ძალიან მძიმე დანაშაულში ეჭვმიტანილი ადამიანებიც, ისეთი მძიმე დანაშაული, როგორიც არის მკვლელობა და ყაჩაღობა. რაც კიდე უფრო ამძიმებს ამ კონკრეტული პოლიციაზე თავდასხმის ფაქტს და თუ როგორ შეიძლება მოვლენები განვითარებულიყო. გამორიცხული იყო, რომ манифестантес полиция აეღოთ და როგორც აცხადებდნენ იქ პატიმრები გაეთავისუფლებიათ და რაღაცა ასეთი დრამატული სახე მიცემოდა მოვლენებს. რომელი იყო მოგერიების გომარებაში და რომელი იყო თავდამსხმელი ზეპირად კი არ ხდება ესა. უბრალო მოლაპარაკებით. ეს გამოძიებით მათ ადგინეს. ამიტომ ამ შემთხვევაშიც აი თვალი რო დაუსეს კაც და ვეღარ ხედავს. ეს გარკვეული უნდა იყოს, რომ პოლიციელი მარტოზომიერად მოხვედებდა თუ მარტო საწინააღმდეგოდ. რომ გადაწყდეს სწორედ ამის საკითხი დაზარალებულისა, რომ ის მარტოზომიერად არის დაზარალებული თუ მარტო საწინააღმდეგოდ. რომ გადაწყდეს მერე მისი ანაზღაურების, ზარალის ანაზღაურების საკითხი. ანუ გამოძიების გარეშე არ შეიძლება. პოლიციელებს არ დაუტოვებიათ პერიმეტრი. პოლიციელები არ გადასულან თავდასხმაზე, პოლიციელებს არ დაურბევიათ აქცია პირიქით, სამწუხაროდ.
აქციის მონაწილეთა მხრიდან განხორციელდა ამ სამართველოზე და სამართალდამცავებზე თავდასხმა და შეტევა. რაც ძალიან სამწუხარო ფაქტია. ყველა ადამიანს, რომელიც ხობეს და გადაძვრა, მიეცა ტერიტორიის მშვიდობიანად და თავისუფლად დატოვების შესაძლებლობა. პოლიციელებს პერიმეტრი მართლაც არ დაუტოვებიათ, მაგრამ პერიმეტრიდან გასვლის გარეშეც მათ რამდენიმე ათეული ადამიანი დააზიანეს. ჟურნალ ლიბერალის მონაცემებით მხოლოდ ღუდუშაურის კლინიკაში იმღამეს 24 დაზარალებული შევიდა. თუმცა მრავლად იყვნენ ისეთებიც, რომლებმაც საავადმყოფოში მისვლაზე უარი თქვეს. პოლიციის ღობეზე გადამძრალ ადამიანებსაც არ მისცემიათ ეზოს მშვიდად დატოვების საშუალება. ამას ადასტურებს თავში ნაცემი გია გაჩიჩილაძის კადრები, რომელსაც რამდენიმე ნეკნით ჩაუმტრიეს. გული მწყდება, რომ ძალიან ისე გულგრილად ეკიდებიან ყველა რა, აბსოლუტურად. ახლა ჩემი თვალის ად არის ხალხი დაიღუპა და იმაძე იყო იმ ხელა გულგრილობა, რომ მაგაზი მწყდებოდა გული, მაგრამ მაინც და მაინც 1000 კაც უნდა გამოთხარონ თვალი, რომ ის მეორე თვალი გააყინონ და დაინახონ, რომ რატო ან რისთვის, არც მინდა რომ ახლა წოწონში ჩამითვლოთ, არც იმაში რა. ცხამაც უნდა გააყინოს რა. სანამ ორი თვალი აქვს, ორი თვალი გააყინოს და დაინახოს, ხო? რაც არ შეიძლება, ის არ შეიძლება. ვერც გრძნობენ რა ჩაიდინეს რა. იმის მერე ისეთი განცხადებები გააკეთეს და ეს იარაღი ისე უსინდისოდ დააკანონეს, აი გინდათ ის კუბლაშვილი, თარგამაძე. Ну, имат ეთქობათ არ მეუაჩნევართ ჩვენ ადამიანებად, რა ვიცი. თან ისეთი ირონიით, ისეთი ცინიზმით აცხადებენ ამ ყველაფერს, რომ თითქოს ჩვენ თავდამსხმელები ვიყავით ან რაღაცა. ბევრი მიცნობს და ჩემგან ესეთი აგრესია არავის მიმართ არ ამახ და რაღა მაგათ მემეკნებოდა ეხლა მეტუმეტეს, მაგრამ სიმართლისთვის და ქვეყნის გულისთვის მე არ გავჭერდი მეორე თვალიც, რომ ვიცოდე რომ შეიძლება დავკარგო, სადაც წასაშვლელია და სადაც უნდა დავდგე, იქ დავდგები. მხედველობა დაკარგული დავით ჩანტლაძე და ირაკლი ხომასურიძე სახელმწიფოსგან იგნორირებულები არიან. ისინი მხოლოდ მეგობრებისა და ოჯახის წევრების დახმარების წყალობით უმკლავდებიან ჯანმრთელობის პრობლემებს. ჩანტლაძემ მეორე ჯგუფის ინვალიდობაც ვერ მიიღო, რადგან ერთი თვალით ხედავს. სულ დავბრმავდნენ მაგათი 75 ლარის გულისთვის. ვერთან დამიფაროს პირიქით. ის უფრო ის რა რაღაცა აკეთებს თვალით ჩადგეს თავის ფორმაში, ხო? ჯერ ისედაც ჩემი ასაკისის ჩამოწერილები ყავთ რა, რაღაც სამსახურები და იმით და მერე კიდე ახლა ცალი თვალით და თან ესეთი იმით, რა ვიცი. სახელმწიფოს მხრიდან დაზარალებული სტატუსი დღემდე არ აქვს მიღებული 7 ნოემბერს დაშავებულ სამ ადამიანს: ვახტანგ ინასარიძეს, გიორგი თევდორაშვილსა და ნიკოლოზ დიდიშვილს, რომელთაც ფეხთან გაურკვეველი ტიპის ჭურვი აუფეთქდათ და რომლებმაც ამის გამო უმძიმესი ოპერაციები გადაიტანეს. მათი საქმე სტრასბურგის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოში ადვოკატმა ლია მუხაშავრიამ გაასაჩივრა. ამ ჩვენმა მოქმედებამ და სტრასბურგიდან მოსულმა მთავრობის სახელზე გაკეთებულმა წერილმა შედეგი გამოიღო, ჯანდაცვის სამინისტრომ გამოთქვა მზადყოფნა და ერთობლივად დაზარალებულების მონაწილეობით შედგა კომისია, საკმაოდ მრავალრიცხოვანი, სავარაუდო დაავადებებისა და დაზიანებების კვალობაზე, რომ ამ სპეციალისტებს შეემოწმებინათ ჩვენი კლიენტები, დაესვათ დიაგნოზი და გადაეწყვიტათ მათი შემდგომი მკურნალობის ეტაპი. 7 ნოემბერს დაზარალებულების მსგავსად 6 მაისს მხედველობა დაკარგული ორი ადამიანიც სტრასბურგის სასამართლოში ჩილს აპირებს. ქართული გამოძიება კი დღემდე დუმს. დღემდე დაუჯელად რჩებიან ის ადამიანები, რომელთა გამოც მოქალაქეების ჯანმრთელობას გამოუსწორებელი ზიანი მიადგა.